საერთაშორისო პარტნიორებს ეუბნებით ამით, რომ აქ ჩვენ საქართველოს მოქალაქეები ვართ ხალხი, რომელიც წვეთს ამ ქვეყანაში მომავალს და თქვენს შეაფასეთ ვითარება ისე, როგორც არის. აი, არ ვიცი, მაინც უფრო კონკრეტიკა მინდა მეტი გთხოვოთ. ისინი დიალოგისკენ მოუწოდებენ პრინციპში ორივე მხარეს, მათ სხვა გამოსავალი არიციან დასავლურ ქვეყნებში, ასე წდება ყველაფერი. გაქვთ იმედი, რომ საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობით, აი მესამე რაუნდი დღე-დღეზე უნდა იყოს ხომ მარჩილ თალაკვაძე რაიმე კომპრომისული პოზიციით მივა აქ? ხო, აქ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა ბევრი გულაცხროება იყო ამ პომპეოს განცხადების მერე, არც კი ვიცი ადამიანები რას ელოდნენ. ერთი რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანია, რაც უნდა გავიგოთ და გვესმოდეს, რომ დასავლეთი რუსეთი არ არის და შესაბამისად ისინი მხარეს არ დაიკავებენ, სხვის პოლიტიკაში უხეში ინტერვენციას არ შეეცდებიან და ასე შემდეგ, ხო? დასავლეთის მიზანი რა არის? ერთი რომ იყოს შენი სტრატეგიული მოკავშირე, თუ შენ აარჩევ დემოკრატიის გაძლიერებას იმ შემთხვევაში, მხოლოდ, თორე თავს არავინ არაფერს არ გახვევს. ჩვენ უფრო გვჭირდება ისინი, ვიდრე იმათ ჩვენ. და მეორე ის, რომ დასავლეთი არავის მხარეს არ დაიჭერს. დასავლეთი ამ კონფლიქტში შეეცდება კონფლიქტის ყველაზე უმტკივნეულო რეზოლუციას, ასე ვთქვათ, და მხარეების ამ თავის ფასილიტაციით რაღაც კონსენსუსამდე მისვლას, ხო? რა თქმა უნდა, ეხლა თუ კრიზისის დასრულება ამ თავარი მიზანი და დასავლეთის შემთხვევაში ასეც არის, დასავლეთი შეეცდება რა ბერკეტიც აქვს ამუშავოს როგორც ხელისუფლებაზე, ისე ოპოზიციაზე, ხო? ამ კრიზისის დასრულება შეუძლია როგორც ოპოზიციაზე, ეს ისა ხელისუფლებას. ოპოზიცია ამ შემთხვევაში უფრო სუსტია, იმიტომ რომ 2012 წლისგან განსხვავებით ოპოზიციას ფული ჰქონდა და ხელისუფლებას ადმინისტრაციული რესურსი და ეხა ხელისუფლებას აქვს ორივე. ფულიც და ადმინისტრაციული რესურსიც. შესაბამისად, დიახაც მუსალოდნელი იყო და ორი დღით ადრე, ანუ ადვილად პროგნოზირებადი იყო, ორი დღით ადრე სხვა ეთერშიც თქვი დაახლოებით რა რას მოველოდი და ზუსტად ეს განცხადება იყო პომპეოსგან, თუმცა ეს იმის სიგნალი კი არ არის, რომ ოპოზიცია ახლა რა ვიცი, რახან ესე გითხრა, ჩვენი პროტესტი ეხა სისულელია და ასე შემდეგ. პირიქით იმის ასეთი განწყობა. პირიქით იმის ნიშანია, რომ რა ხაზიც აქვთ არჩეული, ანუ ეს ბოიკოტირების, იმის ნიშანია, რომ თუ ისინი მყარად დადგებიან ამ ხაზზე, მაშინ მათ შორის დასავლეთით სიტუაციის ფასილიტაციისთვის ეცდება არა ოპოზიციისგან მიიღოს მთელი კომპრომისი, არამედ პატარა კომპრომისი ხელისუფლებისგან მიიღოს, პატარა ოპოზიციისგან და ამ შემთხვევაში, ანუ ეხლაც ბურთი არის ისე ოპოზიციის მოედანზე, თუ მათ გამოიჩინეს სიმყარე, ანუ თუ შეძლეს რომ აი გვერდზე გადადონ რაც მათ ჩლის და აი ამ ერთიანი არჩევნების თემა ამ შემთხვევაში არის მიზიდულობის ცენტრი, ამის გარშემო კარგად შედუღავდნენ, აი ხო ხედავთ უკვე ქართული ოცნების რიტორიკაში როგორი ხვეწნა შემოიპარა, ხო? აი დღეს ახალ კალაზის განცხადებას სამბობთ ალბათ ახლა თქვენ. ესეთი რიხიანები ორი დღის აღარ არიან, კი ბატონო. როგორც იყვნენ, აღარ არიან. ხო, ყველას ესმის რომ თუ ეს ოპოზიცია არ შევიდა პარლამენტში, კრიზისი არ დასრულდება, მათ შორის დასავლეთ. კი ბატონო. ამ პრინციპში დადებითი როლი კიდევ ერთი გამოვლენა იყო, სწორედ ამ აგიდის შექმნა, რომელიც რამდენიმე დღის წინ არ არსებობდა და ესეც დასავლელი პარტნიორების თაოსნობით მოხდა და ასევე უახლოესი თვეების წინანდელია, ხო? მარტის შეთანხმება, რომელიც ასევე ამერიკის საელჩოს და სხვა ევროკავშირის წარმომადგენლობის და სხვების და სხვების აქტიური ჩართულობით ასე აქედან გამომდინარე, ამაზე არის საუბარი და მსგავს პროცესებზე რისკენაც კიდევ ერთხელ ასე დეკლარირება გავაკეთეთ ამ ნაწილში ჩვენ საერთაშორისო ორგანიზაციების და ქვეყნების ჩართულობის. კი ბატონო, აი თქვენ როგორც მოქალაქეები რატომ არ მიგიხართ? ნახევრად ხმურობით თქვა, მივდივარ და ვისაც ხმას ვაძლევ, სხვასთან მიდის მაინც ის ხო, ის კაცმა არ იცის ვის ეწერება და ნუ ეხლა რეალურ ცხოვრებაში რომ დაუბრუნდეთ ამ შემთხვევაში, ხო, ყოველგვარად პოლიტიკურ საზრეს არის რა გამოცდილი, ჩვენ ხედავდით გუშინ იყო რა Facebook-ზე იყო ეს ტალღა, ხალხი ვიდეოებს დებდა, როდესაც ოცნების კანდიდატების ვიდეოები გადის მარტო და გადამული არა და 5 წუთი გრძელდება, რომ აირჩიეთ ნოდარ ტურძელაძე ვიღაც სხვა, ვიღაც სხვა და ეს არის, აი ეს კარგად ანახებს, ხო, იმ სიტუაციას ადღესით ჩვენ ვართ. არ არის რეალურად რა აზრი აქვს მეორე ტურში მისვლა, ჩვენ ნახეთ, რომ პირველ ტურში რომ მივედით, მაშინაც აზრი არ ქონდა, 2 მილიონი ადამიანი მივიდა და ამ შემთხვევაში მე არ ვსაუბრობ, რომ მაინც და მაინც ოპოზიციამ ან რომელიმე პარტიამ უნდა გამოიმარჯოს, აქ სამართლიან თამაშის წესებზე არის ხო საუბარი. ვინც რამდენი ხმა მიიღო, ის არის. ის არის საქს ადამიანები მივიდნენ და 500-ის მაგივრად წერია 1500 და 2500 და თურმე აზრი არ ქონია, თურმე არც იმას ქონია აზრი, რომ ორგანიზაციებმა და ადამიანებმა ატარეს კამპანიები, რომ ხალხი მისულიყო არჩევნებამდე, რამდენიც არ უნდა მივიდეს, იქ შეიძლება ვიღაც აღმოჩნდეს, რომელიც 1-0 ან 2-0 მიამატებს და მარტივად დაასრულებს. აქედან გამომდინარე, აქედან და შემდგომ პოსტ
სიტუაციური განვითარებას თუ შეხედათ მეორე ტურზე მისვლის არანაირი აზრი დღეს არ არსებობს და სწორედ ამაზე არის აი ეს ტექსტიც და ჩვენი ძალისხმევაც და ჩვენი ამ შემთხვევაშიაც გამოყოფილოთ მართლა ტელევიზიიდან ხშირთ ისე ჩანს რომ არის გარკვეული პოლიტიკოსთა კლასი და რა საზოგადოებრივი ჯგუფები რომლებიც არიან და ესენი მოწყობილები არიან ეს არ არის მხოლოდ ახმა პოლიტიკური კლასი სამწუხაროდ ვერ ეწეოდა საზოგადოების დაკვეთებს ყოველთვის ისმოდა მე ამიტომ აი ეს ასე ვთქვათ ეს მოცემულობა დიდათ არ მომწონს ამ შემთხვევაში მგონია რომ ქართული ხალხი ზოგადად უმრავლესობის მოსაზრება არის ის რომ იყოს სამართლიანი წესები პატა საუბრობდა წეგან ხო სამართლიან წესებში პირველ რიგში და პომპეომ და სახდება თუ რამე განცხადება გააკეთეს ეს იყოს სასამართლოს მიმართ ასევე ძალიან მკაცრი რომ სამართლიანი სასამართლოს შემთხვევაში აი ეს პროცესები დღეს არ იქნებოდა და გადაინაცვლებოდა სამართლოში არის ეს პროცესები ამერიკაში მაგრამ არის სასამართლოში კი და იქაც ძალიან მალე მორჩება ეს ამბავი როდესაც ეს ორი თვე როდესაც გადავა ტრანზაქციის ჩვენი ქვეყნისგან გასხვავებით როდესაც მურუსიძე ყავს როდესაც ყავს სხვა ეს უბრალოდ ეს მოსამართლეზე ცალკე გიორგი მშვენიერაძე ხედავს შემდეგ სტუმრად და ის ალბათ უკეთესად იტყვის და ამბობს ხოლმე. Ну, ამ ვითარებაში, რასაც ჩვენ ვართ, არანაირი ინსტიტუტები არ გვაქვს, ხო, მორგული არის და CSK, რომელიც გვეგონა რომ იყო, ასე ვთქვათ, რაღაც ხრივ შეიძლებოდა ზისხივი ყოფილიყო, დავინახეთ, რომ აქაც გვაქვს კატასტროფული სიტუაცია, არ ბალანსდება ეს ოქმები, ასე შემდეგ. ასე შემდეგ, შესაბამისად, არანაირი აზრი ჩემი გადმოსახედიდან ერთი მოქალაქეა მოსახედიდან მეორე ტურში მისვლას, არ აქვს თანაც ვისაც მინდა რომ ხარი დაუჭირო, ის არ მონაწილეობს. კი ბატონო, აი შეთა რა გათვლაქვს ხელისუფლება? მართლა მეც როგორც რიგითი მოქალაქე თვალყურს ვადევნებ მათ საარჩევნო კამპანიას ასე ვთქვათ მეორე ტურებისთვის რიცხვი არ იცვლება მათი პარტიის ანუ 51 არ იცვლება ხმა მონოტონური უბრალოდ ადამიანების ფოტოები იცვლება და გვეპატიჟება მეორე ტურებზე აი რა გათვლა აქვს ადმინისტრაციული რესურსი ალბათ რომელსაც ყველა არჩევნებზე იყენებს ხელისუფლება მივა და ამ ადმინისტრაციული რესურსის მისვლით ხელისუფლება გეტყვით ალბათ პროტესტანტებს თუ დემონსტრანტებს რომ აი არის ხალხი ვისაც მეორე ტურებში მონაწილეობა სურდა მოვიდა და გამოხატა ნება ახლაც მაგას ამბობს რომ მე ვერ გადავწერ გამოხატულ ნებას და პასუხი გაქვთ მე აქ ჩემი პასუხია ხელისუფლებას რას უპასუხებდი მე პირადად მგონია რომ ხელისუფლება საერთოდ ამ სიტყვის ხსენებაც კი უკვე სასაცილოა ამ ჩრდილოვანი ერთმართლობის პირობებში ხო რანაირად ხო ერთი ადამიანის ნებაზე არიან დამოკიდებულები ადამიანთა ჯგუფი რომელთაც არაფერი არ აერთიანებთ გარდა ხელფასის წყაროსი ხო და თავის გავლენის წყაროსი და შესაბამისად რაღაცა ხელმწიფე რაღაცა სხვა მოდელია და ეს არ არის რომ ხელისუფლება და რეალურად ვიღაცები მართლა რაღაცა წვეტენ ამიტომ ხელისუფლება საერთოდ ხმას არ გავცემდი თემატურია და ჩაგეჭრებით რატი წვერავა ჩაგვერთვება ცოტა ხანში ლევან კობიაშვილის მხარდამჭერები არიან შეკრებილები სადღაც აღნიშნავენ ყოველ შემთხვევაში მეორე ტურის წინ ანიღებენ დირექტივებს ეს არ ვიცი მეც მოგვიყვება რატი წვერავა გდანი საკმაოდ სიმბოლური ამბავი იყო ცოტა ხანში მოგვიყვება ამას სიმბოლური ამბავი იყო ნიკა მელია იყო გდანში ეს ხო გასაგებია რომ კანდიდატი პირველივე ტურში გაიმარჯვა და ეს ხო გასაგები იყო ახლა გლდანში რაც მოხდა იარაღები დასდევდნენ ასე შემდეგ ეგზიტ პოლებმაც თითქმის ყველა მაჩვენა რომ პირველ ტურში გაიმარჯვა ნუ მართლა მე ირაკლი რა ქვია იმ კობახიძემ დადოფიცი რომ საერთოდ პოლიტიკიდან წავიდოდა თუ გაიმარჯვებდა სამი კონკრეტული კანდიდატი რესურსი ჩადეს იმაში რომ ნიკა მელიასთვის ეს რაღაცა გამარჯვება წაერთმეათ ხო მე ისეთი დაბეჭდილება მრჩება რომ ამ ხელისუფლებაზე პრინციპულად აღარ ვლაპარაკო ბიძინა ივანიშვილზე ვლაპარაკო როგორც ამ ძალაუფლების წყარო ვინც არის ამ ხელისუფლების ეს ადამიანი უცნობობს რომ დარჩეს მარტო რა საკუთარ ზოოპარკში და ნუ აი პარლამენტიც ახლა ესე უნდა რომ იყოს მისი ზოოპარკი და თვითონ იყოს მარტო და თუ ეს უნდა შოთა მეც ამას გეკითხებით ბიძინა ივანიშვილის დისკომფორტს შეუქმნის ერთ პარტიული პარლამენტი მაინც კი იმიტომ რომ ადამიანი ფრთხილად უნდა იყოს იმასთან დაკავშირებით თუ რაზე უცნობობს იმიტომ რომ ესეც სახად არ არის ყველა ნატურა მერე კეთილთვისებიანი არ გამოდგება ხოლმე. აუსრულოთ მას ეს ოცნება და ოპოზიციას რა ვიცი თხოვდი როგორც ერთი რიგითი მოქალაქე რომ ამ ფარში არ მიიღოს მონაწილეობა და დარჩეს ბიძინა ივანიშვილი მარტო საკუთარ ზოოპარკში. შევხედოთ ცოტა ხანი ისეთი არაფერი არ მოხდება რაც ამ 4 წლის განმავლობაში არ მომხდარა პოლიტიკური პატიმრები ყავს უშუალო წინა საარჩევნო სარბიელის დროს. მეტი რაღა უნდა მოხდეს ხალხს დააპატიმრებენ ვიქცევით ნელ-ნელა რაღაც ურესურსო აზერბაიჯანად, ხო? რა ვიცი, შევხედოთ კიდევ ცოტა ხანი. და პროტესტის გამოცდილებით რას ეტყვით ოპოზიციას? ქუჩა და ოპოზიცია ცოტა საფრთხილ
გონია სხვა შორის ბევრ ანალიტიკოსსაც, რომ მარგინალიზება შეიძლება მოხდეს ოპოზიციის თქვენ კუჩაში დგომის და პროტესტის, სხვა შორის ხარისხიანი პროტესტის ხანგრძლივი გამოცდილება გაქვთა. აი, რას ურჩევთ ოპოზიციას იმისთვის, რომ ეს მუხტი კი არ გამარგინალიზდეს, არამედ პირიქით შედეგში ორიენტირდეს და შედეგად იქცეს? მე ვფიქრობ, რომ ესეთი რაღაცა მუხტების ხელოვნურად მოგონება შეუძლებელია რა. ერთი რომ მნიშვნელოვანი რაც არის კუჩაში, როცა ერთიანს ხედავს ოპოზიციას, ეს არის თუ არა მისთვის ერთად დგომის მიზეზი თუნდაც? აი, საზოგადოებაც ხომ რაღაც პოლიტიკურ კლასს პასუხობს რაღაცით. დიახ, საზოგადოება ყოველთვის, როცა ეს ბევრი ადამიანი გამოდის, ეს ცვლილებები ხდება. საზოგადოება, მე ჩემი დაკვირვებით, სხვადასხვა მიზეზს პოულობს იმისთვის, რატომ გამოვიდეს ქუჩაში, მაგრამ ძირითადი მიზეზი ყოველთვის არის სიდუხჭირე. უბრალოდ ამას რაღაც სხვა პირობით სახელებს არქმევენ, რომ აი ღირსების დაბრუნება და აი სამართლის პოვნა, თუ შეუძლებელია ხა რაღაც აი სამართლიანობის აღდგენის მართლა ამისთვის მოსული ხელისუფლება, ეხა სასამართლოში ეს ხდებოდეს, კიდევ ერთხელ გადავამისამართებ თქვენ შემდეგ სტუმარზე გიორგი შენიერი. ამაზე გვაქვს უბრალოდ შემდეგი მოყვება. ხო, ანუ შეუძლებელია ხო რეალურად ხალხის პოლი პატიმრად იწოდა საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილის მხრიდან ნატალია ილიჩოვასთან ერთად, პრინციპში ეს იყო. ხო, შემდგომ დაკავებულები ხო საარჩევნო ამუბანთან დაკავშირებით ისნის, რომელიც ასევე გაგრძელება არის ამ პოლიტიკაში. ხო, დავასრულო კითხვაზე პასუხი, ანუ რეალურად ხალხის დაკვეთა არის, რომ მათი ცხოვრება გახდეს უკეთესი. ხო, ეს შესაძლებელია მხოლოდ დასავლეთის წიაღში. ეს არ არის შესაძლებელი რუსულ ორბიტაზე. ხალხი გამო ამის გამო, მაგრამ სხვა რაღაცებს დაარქმევენ ამას. შეიძლება დაარქვან ღირსების აღდგენა, შეიძლება სამართლიანობა, შეიძლება სულის პოვნა, რა ვიცი, არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ქართველი არის მეტის მეტად ამაყი იმისთვის, რომ გამოვიდეს და თქვას, რომ აი შიმშილობ. კი ბატონო, დიდი მადლობა, მე უნდა დაგემშვიდობოთ.